აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტისა და ქალთა რეაბილიტაციის ასოციაციის ერთობლივი ორგანიზებით მკვდრად შობადობის საკითხების შესახებ კონფერენცია გაიმართა. აქტუალურ თემასთან დაკავშირებით მოსაზრებები გამოთქვეს მედიკოსებმა. საკითხის წინაპლანზე წამოწევა მიზნად ისახავს ბავშვთა სიკვდილიანობის შემცირებას და შესაბამისად დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებას. დაკარგული ბავშვის იქნება აბორტით, საშვილოსნოს გარეულსულობით, მკვდრად შობადობით, დაკარგული არამარტო ორჯახისთვის, არამედ მთელი საზოგადოებისთვის და მთელი ჩვენი ქვეყნისთვის. აქ ჩართულია, იმიტომაც ეწოდება ქალთა რეაბილიტაციის ასოციაცია, რომ ასეთ პაციენტებს ამ სტრესის გადატანის შემდეგ ჭირდებათ ფიზიკური, სამედიცინო და ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია, რომლის პროგრამაც გვაქვს შედგენილი. ამავდროულად ჩვენი ასოციაცია 2013 წლიდან გახლავს საერთაშორისო მკვდრადშობადობის ალიანსის წევრი. კონფერენციის მუშაობის დროს ძირითადი ყურადღება გამახვილდა დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის პრობლემებზე, მკვდრადშობადობის პრობლემებზე, ახალშობილთა მოვლისა და ნაყოფის მოვლის, ორსულთა ამბულატორულ დონეზე მოვლის საკითხებზე, რაც ძალაუნებურად უკავშირდება ზოგადად დემოგრაფიის პრობლემებს. ეს ყოველივე კი დამეთანხმებით პრობლემურია, აქტუალურია საქართველოსთვის, ვინაიდან დემოგრაფიის თვალსაზრისით საკმაოდ რთული სიტუაცია გვაქვს ჩვენ სახელმწიფოში.